ჩემი სურვილი ასრულების გზაზეა ძალიან მალე. გააჟღერე კომენტარებში, ჩემო კარგო, რა გსურს. მე კი შემოგთავაზებ გაშლას, რომლის სახელწოდება ტრადიციულად არ ვიცი და თქვენთან ერთად გავიგებ, რა თემაზე არის აი ეს მესიჯი, რაცაც გავაჟღერებ თქვენთვის. რისე თქმა სურს სამყაროს თქვენთვის, ეს უნდა იყოს ახლა პოზიტიური ხასიათის მესიჯი აუცილებლად. ჩამოკიდებული კაცის ენერგეტიკა. აქ თქვენი შეზღუდვა, უმოქმედობა, წარუმატებლობა, სხვათა შორის, როდესაც სწორ გადაწყვეტილებებს ვერ იღებდით ხოლმე, აი ეს სიტუაციები იცვლება რეალურად და რა სიტუაციები შემოდის თქვენს სივრცეში, ეს არის სტაბილურობის, რაღაცა საოცარი ამაღლობელი მომენტები. პარალელურ რეჟიმში აქ სასიყვარულო ურთიერთობა გადადის ძალიან ისეთ ჰარმონიულ ნოტაზე. კიდევ რა ხდება, აი ძალიან მიმიზიდა ამან, კიდევ რა ხდება და შეყორებულების არკანი, ჩემო ძვირფასებო. აქ თქვენი პრობლემები და მოცემულობა, საიდანაც გაქცევაც კი გინდოდათ ბოლო პერიოდში, იმდენად რადიკალურად შეიცვლება, რომ აი არ ვიცი, პირდაპირ საოცარია. აქ მოგეცემა თქვენ სხვადასხვა საშუალებები იმისათვის, რომ თქვენს პრობლემებს აჯობოთ, თქვენს გულის ტკივილებს, უკმაყოფილებას აჯობოთ და რა სიტუაცია შემოდის დამატებით შეყვარებულების არკანთან ერთად, შემოდის ფინანსური სტაბილურობის მოცემულობა, პენტაკლების დედოფლის ენერგიებში გადადიხართ დამატებით და ეს ასევე ნიშნავს, რომ თქვენი პარტნიორი, თქვენი სასიყვარულო პარტნიორი, ეს არის სწორი ადამიანი და სამყარო ამითი განიშნებთ, რომ იცი რა, ჩემო კარგო, სწორ გზაზე ხარ, განაგრძეთ ურთიერთობა, ძვირფასებო და ასევე თასების დედოფალი, ხო? ემოციურად ყველაფერს გრძნობ, ჩემო კარგო, მე რაღა უნდა გითხრა მეტი, გარდა იმისა, რომ ინტუიციურად ძალიან გახსნილი ადამიანი ხარ, შეგიძლია შენ იჯდე და ინფორმაციები მოვიდეს ისე თავისით, ხო? შენი უმაღლესი მე ამ ინფორმაციებს ძალიან უხვად გაწვდის, შენ ხარ მაღალ ინტუიციური ადამიანი და ვარსკვლავის ენერგიები ნიშნავს იმას, რომ შენი სურვილი სადაც არის რეალობაში გადმოვა, სულ ცოტა გატარჩა, ჩემო ძვირფასო, იმიტომ გთხოვე, რომ გამიზიარე კომენტარებში, კერძოდ რა გსურს, სახლი, მანქანა, ახალი ადამიანი შენს რეალობაში, რაიმე შეძენა, თუ რა გინდა, გააჟღერე, დაწერე, აკრიფე შენი საკუთარი ხელებით აი ამ ვიდეოს კომენტარებში ეს ყველაფერი და ნახავ რამდენად მალე აგესრულდება. შეიგრძენი, რამდენად სასიამოვნო მოცემულობები დატრიალდება შენი სურვილის ასრულების შემდეგ და დაგემშვიდობებით აი ამ ამაღლებულ და საოცარ ნოტაზე. წარმატებები, ბედნიერება და წინსვლა ყოფილიყოს თქვენი ცხოვრების მეგზური. არხის გამოწერა, კომენტარში დაფიქსირება და ვიდეოს დალაიქება არ დაკავიწყდეთ, იმიტომ რომ თქვენ ამით მე მეხმარებით.